კომპანია კაპაროლმა სახლის დათბუნებისთვის საჭირო მასალები მოიტანა. დავიწყეთ დათბუნების სისტემის მონტაჟი. მონტაჟის პირველი ეტაპი არის ცოკოლის ზონის საყრდენი პროფილის დამაგრება. საყრდენ პროფილს აქვს სპეციალური საცრემლე, რომელიც უზრუნველყოფს დაცვას წყლის შედინებისგან. საყრდენი პროფილი არის სპეციალური ალუმინის, რომელიც სიმყარეს და უჟანგავობას უზრუნველყოფს. ამის შემდეგ უკვე შემდეგი ეტაპი არის ფილის გაკრობა, რაც უკვე დაწყებული გვაქვს. ფილა ეკრობა სპეციალური წებოთი. ფილის გაკრობის შემდეგ, მას შემდეგ რაც სრულ ტერიტორიაზე გაიკრობოთ ფილები, წავა უკვე საარმირო სამუშაოები, ანუ ფილაზე საარმირო მასა დაიტანება, საარმირო მასაზე ბადე წავა სპეციალური საარმირო, რაც შემდეგ უკვე შემდეგი ეტაპი არის და ამის დეკორატიული გაფორმება და ფანჯრების პოიზოლაცია, ანუ ფანჯრებზე მიდის სპეციალური ფუგები, რომლებიც უზრუნველყოფს ფანჯრის და სისტემის შერთების ადგილას, თქვათ, თბოდანაკარგის მინიმიზაციას.